თბილისელების ყოველდღიურ პრობლემას და ყოველთვიურ პრობლემას წარმოადგენს გადასახადები, განსაკუთრებით ეს ზამთრის პერიოდში, როდესაც ენერგორესურსებზე მოთხოვნა მოქალაქეების მხრიდან იზრდება და შესაბამისად ძალიან ხშირად გვაქვს ჩვენ დავალიანებები, იქნება ეს დენის თუ გაზის საფასურთან დაკავშირებით. Სწორედ ამიტომ ძალიან მისასალმებელი და საინტერესოა და მოქნილია ის სისტემა, რომელსაც დღეს ყასტრანსგაზი სთავაზობს აბონენტებს, თბილისელებს, ანუ 1 აპრილამდე მიმდინარე დავალიანების გადახდის მოქნილი გრაფიკი. აქციის ფარგლებში შეუძლია მოსახლეობას მიმართონ ყასტრანსგაზის ოფისებს და გადაანაწილონ დავალიანება, რათა ზაფხულის თვეებში დაფარონ ზამთარში დაგროვილი დავალიანება და ფარის გარეშე შეხვდნენ შემდგომ ზამთარს.